ეს არის ხსენება ქართული ეკლესიის პირველი მწყემსთავრისა წმინდა ანდრია პირველწოდებულისა. ეს არის ხსენება ადამიანისა, რომელიც დედოხთის შუბლის კურთხევით გაუშუალო ხელდასხმით წამოგზავნა საქართველოში და შემოიტანა მადლი ქრისტეს. ანდრია პირველწოდებულთან ერთად საქართველოში შემოგზავნა სიმონ კანანელი და შემოგზავნა წმინდა მოციქული მატათა, როგორც უხელ როცისას მოგახსენებთ, მატათა ბრძანდება მოციქული, რომელიც წმინდა კრებულმა, მოციქულთა კრებულმა აირჩია სიწმინდიდან იუდას განვარდის შემდეგ, აი ეს სამი დიდი მოციქული ბრძანდებოდა საქართველოში, შემოიტანეს ქრისტეს რწმენა და ანდრია პირველწოდებულის წმინდა მარჯვენამ დააარსა სამოციქულო საგდარი საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიისა. ჩვენ მოგუშინეთ მოგახსენეთ, რომ ჩვენ მადლობთ უფალს, რომ ვართ დედოხთის მშობლის ძილქრობილი ქვეყანა და მადლობთ უფალს, რომ ვართ პირველწოდებული მოციქულის საგდრის მემკვიდრენი. ძალიან ხშირად როგორც მოგახსენეთ კიდევ გავიმეორებ, რა თქმა უნდა არ შეგაწყენთ თავს და შენდობას ვითხოვ ხშირად აი ამ სიტყვის გამეორებისათვის, მაგრამ გამეორება ცოდნის დედა არის და ურთიერთთა სიყვარულის გაცვლის საფუძველიც არის და სიყვარულში ერთობისაც, რომ ძალიან ხშირად ჩვენ ვამპარტავნებთ, რომ ვართ დედოხთის შუბლის ძილქრობილი ქვეყანა, მაგრამ ეს ამპარტავნების საფუძველს არ იძლევა, როგორც გუშინ მოგახსენეთ, ალბათ ყველამ ვიცით, რომ დიდარ ადამიანს, რომელსაც მილიონები აქვს, უფრო მეც მოსთხოვენ, დიდარი ადამიანი თუ 100 მანეთით ვინმე შეეწევა, იტყვია, რომ მოწყალო არისო, მაგრამ ღარიბი თუ მცირედით რაიმეს ლახანს განიკითხავს, იტყვია, რა მოწყალე კაციო, ანუ ყველაფერი პირობითი და ფარდობითია, სამყაროში და ფარდობითია მადლის მიერი ძალაც, მადლის მიერი ზემოქმედების ძალაც და მადლის მიღებისადმი მადლიერების განცდაც. ჩვენ ვართ დედოხთის მშობლის ძილქრობილი ქვეყანა და სწორედ ეს ღვთისმშობლის ძილქრობილობა ანდრია პირველწოდებულის მარჯვენამ პირველ საუკუნეში დაამტკიცა და დაადგინა საქართველოში და ამით ჩვენ მოგცა ძალიან დიდი საფუძველი იმისა, რომ ვიცოდეთ მეტი მოგოთხოვება. და რადგანაც მეტი მოგოთხოვება, რა არის ეს მეტის მოთხოვნა, რას გთხოვს ჩვენ ღმერთი, როგორც მოგახსენეთ, ღმერთი ჩვენ გთხოვს იმ მადლს, რომელიც დათქვამი არის, რომ საქართველო გაგწყინდება. როგორ გაგწყინდება საქართველო? ძალიან ბევრი ამბობენ, რომ აი ჩვენ ვლოცულობთ, ხსენებას ვამბობთ, ვიყოფებით ეკლესიაში და ასე გაგწყინდება საქართველო. მეთქვით, რომ ჩვენ ვიცით, იმდროსაც მოგახსენეთ, ძალიან ხშირად ახსენებაში ვამბობთ ყველა ცოდვას და არაფერი აღარ დავრჩა სადგელი. მაშინ რა ხდება? თუ უცოდვამდე ვართ. აი სწორედ ამ განცდის შემდეგ იწყება შახტებში ჩასვლა და ამომტრევა სულში არსებული ფენებისა, რომლის შემდეგ ჩვენი სულის სიღრმეში გამოჩნდება კაცი. ხატება ღვთისა, უფალი ხომ ღმერთმან კაცად შექმნა, გაშექმნა ღმერთმან კაცი, მამა კაცად და დედა კაცად. გამოჩნდება ეს ხატი ამობრწყინდება, მობრძანდება უფალი ჩვენთან მობრძანდება და არის, მაგრამ ჩვენ შისვლას მაშინ იწყებს ღმერთი და მოხდება სინერგიის სასწაული. ამას ძალიან ხშირად მიანიშნებს ხოლმე ჩვენი სულიერი მამა, უწმინდესი და უმეტარესი დიდი მეუღლე მამაი ჩვენი ილია, რომ ჩვენ უნდა განვიცადოთ სინერგია. სწორედ აი ამ სინერგიის მადლში ძევს ქართველი ხალხის და საქართველოს გაგწყინება, როგორც თქვი არის თქოსინთან დარბანდა და მე თქვენ ყველას და ჩვენ ყველას უპირველესად ჩემს ცოდვილებას უსურვებ, რომ მიგოვოს გააღწიოს ეს სასწაული, ჩაგვეღწიოს ჩვენი სულის სიღრმეში და ჩვენში არსებული ღვთის ხატით შეგვერწყინებოდოს ღვთისათვის და უფალი უზადებულებას ჩვენს ომში, სულში და გონებაში. წმინდა ანდრია პირველწოდებულის მადლით გადავრჩეთ და გავწყინდეთ ყველა, მაშინ ჩვენ ბედნიერები ვიქნებით. ბოლოჟამი არის და ბოლოჟამის ქრისტიანობა ძალიან რთულია. მე რასაც მოგახსენეთ, რომ დღეს ჩვენ ცხოვრობთ მძიმეს ეპოქაში, როდესაც ხშირად ვფიქრობთ, აღარ ვიცით საით წავიდეთ. აი სწორედ დღეს არის ცხოვრება, როგორც გითხარით,
ძნელიც და ადვილიც. ძნელი იმიტომ რომ ძალიან ბევრია საცდური წინა საუკუნეებთან შედარებით და ადვილი იმიტომ რომ დღეს უფალი მხოლოდ ფეხზე დგომას თუ ითხოვს ჩვენგან არ არის საუბარი სულიერ კიბეებზე სულისა ფეხზე დგომას სარწმუნოებაში და სასიკვდილო ცოდვებისაგან გარიდებას დანარჩენი აღსარებისას და ზიარებისას ყველაფერი გარდება და ადამიანი საცხადებელი მადლს აუცილებლად ეწევა ამდენად დღეს ურთულესი ეპოქის შესაბამისად, როგორც მოგახსენეთ, ყველაფერი ბარდობითია, შედარებით ადვილიცაა ცხონება, თუმცა ასევე ძნელიც არის, რადგან საცდური ძალიან დიდია, დღეს არის ეპოქა, როგორც გითხარით და კიდევ მეორე ფიქსირიზაციისა, პასპორტიზაციისა, ბეჭდიზაციისა და ასე შემდეგ და ჩვენ უნდა მახსოვდეს, რომ მთავარი ამას სოფლისა და მაშინ შესული ქრისტეში კარებს ამტნობს და ცდილობს რომ დააჩვენოს მსოფლიო და ძალიან დიდ დარტყმას აწარმოებს იბერიის ღვთისმშობლის წილხთობანაზე საქართველოზე, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ განხრთობის მადლის საიდუმლოთი ვიდგებით მტკიცეთ, თუ ვიქნებით უწმინდესის და უნეტარესის ილიამევრის წმინდა მარჯვენის ქვეშ, თუ ვივლით იმ სამეუფო გზით, რომლითაც იდის ეპოქალური ტანჯვების ეპოქალურ ტანჯვებ გამომული ჩვენი სულიერი მამა, მეორე ჩვენ აუცილებლად შევძლებთ მიღოთ გააღმრთობა და გადარჩეს საქართველოს წმინდა ანდრია პირველწოდებულმა აკურთხოს და გააძლიეროს ჩვენი დიდი მამა უწმინდესი უნეტარესი ილია, როგორც მოგახსენეთ, იგი არის ეპოქალური მნიშვნელობის ადამიანი, 34 წელი სრულდება მისი წმინდესი პატრიარქობიდან, მისი საკდარი ანდრია პირველწოდებულის საკდარი, იგი ბრძანდება მემკვიდრე წმინდა ანდრიასი და წმინდა ანდრიას მარჯვენა დევს მის წმინდა საკდარზე. ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ დიდხანს დღე ბრძოლოს უწმინდესის მეუფება ქვეყანაზე, რადგან იგი ბრძანდება მამა ჩვენი სამშობლოისა, ზრუნველი ჩვენი სამშობლოისა, მისი წმინდვარი მაგალითი იყო, როდესაც სამაჩაბლოდან მაგალკალებულმა მოხუცმა, მაგრამ მარად ჭაბუკმა ადამიანმა გამოასვენა ცხედრები და ჩვენ ხედავთ, რომ სად არის მოსაძრდელი შენი, ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენს წინ იდგა ადამიანი მოხუცის სხეულით, მაგრამ ჭაბუკის სულით, თითქოს ზეცი და მოსული ცეცხლოვანი ჭაბუკი კრებდა ცხედრებს და იქონდა წმინდა სამარხებისაგან, ხოლო მათი სულებისათვის ცრემლო და მე მინდა გაგვიძლიეროს ჩვენი ტკბილი მამა, გაგვიმხნევოს წმინდა ანდრია პირველწოდებულმა და ჩვენ ყველა ერთად დავუდგეთ მას გვერდში ჩვენი დედა ეკლესიის და ჩვენი ერის გამთლიანებისათვის. მე მინდა ჩვენი ეპარქიის მღვდელმთავარს, ჩვენს ძვირფას უფროს ძმასა და მამას, ძვირფას ადამიანს, ქართული ეკლესიის ბურჯს, მიტროპოლიტიობს ვიულოცო ეს წმინდა ანდრია პირველწოდებულმა ევროპელი არის მაგალითი, თუ როგორ უნდა იქცოდეს ქრისტიანი სამშობლოსთვის, მაგალითი მღვდელმთავრობისა და გლობისა, მაგალითი სარწმუნოებისა, მაგალითი აღსარებისა, კაცობისა, რაიმისა, ერთმა დალოცოს და გაახაროს მიტროპოლიტიობი და ერთმა გრძელყოს მისი მარჯვენა ჩვენი ქვეყნის გამთლიანებისათვის. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ეპარქია შეიძლება ითქვას არის ახალი ათონი, სადაც არის მემონაზონთა და სამღვდელოთა სკოლა, ეს არის შენებისა, გადარჩენისა და ცხოვრების ეპარქია, საიდანაც ვფიქრობ, რომ მოიფინება სამღვდელოთა სიმრავლისა და გააღრთობის მადლი სრულიად საქართველოს. ერთმა დალოცოს და კულტურის მემკვიდრეობი, ერთმა ტაძრის წინამძღვარი, მისი მაღალღირსება არქიმანდრიტი სტეფანე, რომელსაც დიდი ღვაწლი აქვს ქართლში ადამიანთა გადარჩენისა და ადამიანთა გასწავლისა და განათლებისათვის. ერთმა შეუწიროს მას ეს დიდი ცრემლიანი შრომა ღვთისა და სამშობლოსათვის და მე წამს, რომ დიდი უფლის საგდრის წინაშე მისი მადლითა და არქიმანდრიტის წარსდგება ყოველთვის, ყოველდღიურად, ყოველწამიერ და გამოითხოვს ჩვენთვის მოწონკურთხევას ღვთისათვის. ერთად დალოცოს ამდრად ტაძრის ღვთისმსახური მამა გიორგი და ერთად დალოცოს სამღვდელო დიაკონი აწუყე მღვდელი გიორგი, რომელიც დღეს იკურთხა კვლავ და მინდა აქედან მიულოცო ჩვენს ძვირფას ძმას და მისმა სამღვდელო მადლმა მოგიხსენოს ჩვენ იგი სულ ახალს იკურთხა კვლავ და მისი მადლი ძალიან დიდი არის და როგორ მზადდება სწორედ კურთხევა რომ მადლი გადავიდეს თქვენზე. ერთმა
დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, გაკურთხოთ, წმინდა ანდრია პირველწოდებული გეწეოდეთ და გვეწეოდეს და ჩვენი ლოცვები ნურავინ იტყვის, რომ მე არაფერი შემიძლია, ყველას აქვს თავისი სამოსელი, ბავშვსაც და დიდსაც. ამას წინათაც მოგახსენებთ, ოღონდ ყველა უნდა შეიმოსოს. ყველა ჩვენს ასპექტში, ყველა ჩვენს სულიერებაში, ყველა ჩვენს დონეზე გადავარჩენ ჩვენ საქართველოს, ამდენად გადაგვერჩინოს სამშობლო, ჩვენ დამიბოძებული ქვეყანა, ვინ 10 მეტრის რადიუსით, ვინ 50 მეტრის რადიუსით, ვინ 1000 კილომეტრის რადიუსით, ვინ მთელი დედამიწის რადიუსით და ასე ჩვენ ყველა ჩვენ წინ ქვეყანას ვემსახურებით და ღმერთმა შეგვაძლებინოს ჩვენი ჯვარი, მედარებინოს და უყოფილიყავით მართლაც ჯვრის მტვირთველები და აი ამის შემდეგ მართლაც მოვაგახტოვა და მოვა ის სასწაული, რომელსაც ამდენი ხანია ველოდებით, რომელსაც ქვია ივერიის გაბრწყინება, კოფსიდგა დარუბანთავთ. ჩვენთან არის ღმერთი და ქრისტე. მრავალს დაესწარით, ახლა გადავიხდით ანდრია პირველწოდებულის პალატის, ვინც დაღლილი არ ბრძანდებით, დარჩით. ვინც დაღლილი ბრძანდებით, შეგიძლიათ თავისუფლად ბრძანების საკითხებში დაიშალოთ. სათხელარი მექნება, რომ ყველა ვიდრე გავიგოსებთ, მოსახსენებელი თქვენი, რომ პარაკლისისას მოიხსენოთ.